სველი თმებით გარეთ გასვლა იწვევს თუ არა მენინგიტ? ძალიან ბევრი კითხვა შემხვდა ესეთი. პირდაპირ არ იწვევს, ანუ პირდაპირი მექანიზმი არ არსებობს, რითიც შეიძლება მენინგიტი გამოიწვიოს, ვინაიდან მენგის იწვევს ბაქტერიული ინფექცია, ან ვირუსული ინფექცია, ან პარაზიტული ინფექცია. ამიტომ პირდაპირი კავშირი, ხო, რომ სველმა თმემა გამოიწვიოს, ეგრე არა. მაგრამ სველი თმები, როცა აქ ადამიანს, ეს აჩქარებს ადამიანის მიერ სითბოს დაკარგვას. როცა ადამიანი ხვდება უფრო გრილ გარემოში, ვიდრე მისი სხეულის ტემპერატურა, ადამიანი იწყებს სითბოს გაცემას. და როდესაც ჩვეულებრივად პირდაპირ კანიდან ჰაერში ხდება ამ სითბოს გაცემა, მაშინ სითბოს გაცემის პროცესი არის შენელებული. მაგრამ როდესაც კანზე ან სველი ტანსაცმელი აწვია, ან თმებია სველი, ან თვითონ ადამიანია სველი, ეს პროცესი ბევრად აჩქარებულია. და ეს აჩქარება კი არ არის ისე, რომ ვთქვათ 20%-ით მეტად ჩქარა, 70-ჯერ უფრო ჩქარა შეიძლება დაკარგოს სითბო ორგანიზმა ასეთ შემთხვევაში. ეხა აქედან გამომდინარე, თავისუფლად შესაძლებელია, რომ ორგანიზმის გადაციება მოხდეს ამ დროს, და როდესაც გადაციება ხდება, იმუნური პასუხი შესუსტებულია, სისხლძარღვები შევიწროებულია, სისხლძარღვები ვიწროვდება კანზე და კან პერიფერიაზე, გამომდინარე იქიდან, რომ ეს სითბოს გაცემის პროცესი შეაჩეროს და კონსერვაცია მოხდეს სითბოსი. მაგრამ ეს მეორეს მხრივ ხელს უშლის, რა თქმა უნდა, იმუნურ პასუხს, ხო, ანუ იმუნური უჯრედები ვეღარ აღწევს კარგად ყველა ქსოვილამდე, შესაბამისად ბაქტერიების გავრცელების შანსი ბევრად მეტია ესე შემთხვევაში. ეხა მეორე, ასევე იგივეა სასუნთქი სისტემიდან ცივი ჰაერი რო შედის ამან ცხვირის წიაღში და დანამატ წიაღებშიც, ასევე საიდანაც ასევე თბორეგულაციის მექანიზმი აქვს თავის ტვინს, შეიძლება გამოიწვიოს სითბოს დიდი რაოდენობით გაცემა და ამან დამატებით კიდე შეუწყოს ხელი მენინგიტის განვითარებას. ანუ ეს მექანიზმებია. იგივე კითხვები ახლა დაახლოებით, აი გრიპ გარეთ გასვლა ცივ ჰაერში იწვევს თუ არა გრიპს, ქარში იწვევს თუ არა გრიპს და გაციებას და ამ შემდეგ. ეგენია, ან პირდაპირი მექანიზმი არ არის, არა პირდაპირ მოქმედებს, რა თქმა უნდა, კი.